Ჯოჯოხეთს ნახულობს, მე რაც შემიძლია გიპასუხოთ ახლა, აი ერთი ესეთის და გამიშთა პასუხი. ჯოჯოხეთს ნახულობს ძალიან მარტივი მიზეზის გამო. მან უნდა იცოდეს მიღმიერ სამყაროში როგორი ვითარება, არა მარტო სასუფეველი, არამედ ის ჯოჯოხეთიც უნდა იცოდეს და რა. ამ ადამიანმა იღვაცა, ამ ადამიანმა სულიერი გმირობები აღასრულა. არა, ეს არ არის მარტივი ამბავი. Მიდი და დაუპირისპირდი წუთისობას, მიდი და დაუპირისპირდი დასამულ ძალას და მიდი და დაუპირისპირდი საკუთარ თავს. მაგრამ ამბობენ ასეთ რამს. ადამიანს სამი მტერი ყავს. ცოტა შორს წავედი ახლა და მე შემდეგ აუცილებლად მივალთქან კითხვა. ეს სამი მტერი ვინ არის? პირველი, ეს სამყარო, მეორე, დემონი და მესამე საკუთარი თავი. მაგრამ ამ სამ მტერშიო განსაკუთრებით მას ეძვისო ერთ-ერთი. ყველაზე უფრო საშიში მტერი არის ერთ-ერთი. თქვენ როგორ გონიათ, მინიქნება ეს უკვე? ბატონო, დიახ, საკუთარი და ადამიანის საკუთარი თავი არის ყველაზე დიდი მტერი. მიდი და დაუპირისპირდი ერთს, მეორეს და მესამეს და თუ კი მთელი ცხოვრება აკეთებს ამას ადამიანს, ეს არ არის მარტივი რამ. აი იერემიას წინასწარმეტყველება გამახსენდეთ, ძალიან არ გამიგრძელოს. იერემიას წინასწარმეტყველი რა სამბობს ერთგან, იცით, ასეთი სიტყვები აქვს. წეული იყოს ის დღე, როდესაც დავიბადე. წეული იყოს ის კაცი, ვინც მამაჩემთან მივიდა და აუცხა, ძეს შეგეძინა შენ დღეს. და იქ ისეთი წეულა აქვს შემოფლილი, ახლა აღარ მინდა ამის გამეორება, რატო ამბობს ამას? ის არის მართალი ადამიანი. ამ წუთის სოფელში მოღვაწეობს, სხვებივით კი არ ცხოვრობს, ნებებს კი არ უთმობს, საკუთარ თავს კი არ უთმობს და ეს არ არის მარტივი. საბოლოო ჯამში სიმძიმეთ ეცა ეს ყველაფერი. ყველთან, როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ ღვთისმშობელი შეასრულოს, საზოგადოების თვალში ესეთი პიროვნება როგორია, იცით? განსხვავდება, სხვანაირი. მათი მამხილებელი ხდება. აი ვიღაცა უკითხულებაში ასეთ ადამიანს ამხელს და როდესაც ამხელს ვიღაცას, ეხლა მხილება არავის არ სიამოვნებს. შენ რომ მე მამხელ, რაღაცას გეტყვი. თუ ჩემს სიტყვას არ მოისმენდა, ვინც სულიერად სწორად ცხოვრობს, ის ბუნებრივია, აკეთებს იმას, რასაც ღმერთი ავალებს. ეს მხილებები შენი მხრიდან წამოსული, ჩემთვის მუდმივად ვარფუფიდა და აღიქმნებ და შენთან მოდივარ დაპირისპირებაში და აი ამიტომაც აი ცხოვრების სწორი წესი ეს არ არის მარტივი, თუმცა რა თქმა უნდა ადამიანს ეს მარტო არ შეუძლია თავისთავად ღმერთთან ერთობაში ხდება ეს ყოველივე და საბოლოო ჯამში მან აი ამ მოღვაწეობის შემდეგ უნდა ნახოს ერთი მდგომარეობაც და მეორე მდგომარეობაც. აი მისი მოღვაწეობის შედეგი რა არის და ვინც არ იღვაცა ისე როგორც მან იღვაცა, ისინი სადიმყოფებია, მას გამოცდილება უნდა ჰქონდეს ამის და ამიტომაც უბრალოდ კონდეს ინფორმაცია იმის თაობაზე სადიმყოფებიან ის ადამიანები, ვინც თავიანთი ცხოვრების წესის უკეთურება აირჩია. დიახ, ბოდიშვილი, კიდევ ერთი რამ დავადმავთო. კიდევ ერთხელ ეს შეძენს გამოცდილებას იმისას, რომ 64-ში მყოფ, 64-ში ხო ადამიანს ნება არ ერთმევა, სასუფეველში ნებელობა ხო არ ერთმევა, სასუფეველში მყოფი ადამიანს პიროვნება, პიროვნულობას არ კარნავს. თუ პიროვნება მას ნება ყოველთვის აქვს. აი, მისი ნება კეთილის არჩევანში, ამით კიდევ უფრო მეტად გამტკიცდება. და ეს უკვე დარწმუნებულია, არასოდეს ღვთის სიტყვის საპირისპიროდ ის არ უნდა მოიცეს და მისი დაცემა სასუფევლიდან უკვე არასოდეს აღარ მოხდება. ეს მუდმივად ამ მდგომარეობას შეინარჩუნებს, არა მარტო ამ მდგომარეობას, წარემატება. საეკლესიო სწავლების თანახმად, სამოთხეში მყოფი ადამიანები არ არიან სტატიკურად. ისინი მუდმივად აი ზარდი მადლის ქვეშ არიან და როგორც ღმერთია დაუსრულებელი, ადამიანზე მიფენილი მადლიც აი ესეთი მზარდია და დასასრული და წერტილი აი ესე ვთქვათ, სულიერ განვითარებას არასოდეს არ ექნება.